სასუფეველი რა არის? სასუფეველი არის ადგილი, სადაც აღარ არის ცოდვა და არის მხოლოდ სათნოება. ხოლო თუ ადამიანი აი იმ ღვთისგან მისდამი მიცემულ აი იმ ნიჭს არ ამრავლებს და გონია რომ ეს მისი არის, ამიტომ დიდად არ აკვირდება. აი როდესაც ღვთის წინაშე დადგება და მერე ღმერთი ამას წაიღებს, ის ცარიელი რჩება. არაფერი მას აღარ რჩება. აი წარმოიდგინეთ ეხლა რომ ჩვენგან ის აი მცირედი სიკეთისა, რაც გვაქვს ისიც რო წაიღოს ღმერთმა. რაღა დარჩება ჩვენგან? ხო დამეთანხმებით ალბათ, რომ ხანდახან, როდესაც საკუთარ თავს შევხედავთ ხოლმე და აი იმ ცუდ მხარეს ჩვენი თავის ცუდ მხარეს დავინახავთ ხოლმე, ჩვენ თვითონ არ მოგვწონს ჩვენი თავი და ხანდახან შეგვეზიზღება ხოლმე საკუთარ თავი და გვცხვენია, რომ როგორ შეიძლება।